წვრილია. მრავალეროვანი საქართველო 2013 წლიდან და ამ დროისთვის დაწერილია ქალაქ გორში სამი საჩივარი, ამ ეტაპისთვის ასევე 22 ინციდენტია დაფიქსირებული გორის საარჩევნო უბნებზე. და პირველი საჩივარი, რომელიც დაფიქსირდა და დაწერა ჩვენმა ორგანიზაციის დამკვირვებელმა, დაფიქსირდა ცალკეული შემთხვევები, როდესაც გორის მე-16 უბანზე და გორის პირველ საარჩევნო უბანზე უბანი გაიხსნა 7 საათზე ადრე. დამკვირვებლის მითითების საფუძველზე კომისიის წევრებმა დატოვეს საარჩევნო უბანი და შემდეგ უკვე შევიდნენ 7 საათზე ისევ უბანზე. წილისყრის ჩატარების დარღვევის ერთი შემთხვევა დაფიქსირდა გორის მე-16 უბანზე, სადაც კომისიის წევრებმა თვითნებურად გადაინაწილეს ფუნქციები დამკვირვებლის საჩივრის საფუძველზე წილისყრა ჩატარდა თავიდან. გორის მე-16 უბანზე ასევე წილისყრის ჩატარებამდე კომისიის წევრებმა დაურიგეს ამომრჩეველთა სიები, მარკირები სიტყვეები და სხვა ინვენტარი კომისიის წევრებს და ეს მოწყობილი იყო უკვე უბანი 7 საათისთვის, რაც კანონდარღვევა მოგეხსენებათ. გორის 21 საარჩევნო უბანზე სადემონსტრაციო ოკრუგში სპეციალური სიის გრაფაში ამომრჩეველთა რაოდენობა არ იყო აღნიშნული იმ მოტივით, რომ შესაძლოა რაოდენობა გაიზარდოს. ორგანიზაციის დამკვირვებლის მითითების შემდეგ ხარვეზი, რა თქმა უნდა, აღმოფხვრილია.